Ra problemebisa da gamoțoebis cinașe dgas regionul media da presa, jurnalistul etica da profesori standardebi. Am temebs ganihilaven media konferenciis monazelebi Batumshi, forum Sakartvelos sva da sva media sašvalebebis armomadgelebi, jurnalistebi da producerebi estrebien. Saubari sheheba ciklma uzrebobaze gadasvis procedurebs. Media konferencia uke mesame tardeba, tlevadeli ghonisheba pod ghia sazogadoebis 20 წლის იუბილეს დაემთხვა. Ცოტახანში გადავდივარ ციფრულ მაუწყებლობაზე, რაც თავისთავად ბევრ სიახლეს შეიტანს ქრიანად მაუწყებლების და განსაკუთრებით ეს პროცესი ალბათ რთულია რეგიონული მაუწყებლებისთვის. ამიტომაც არის, რომ ჩვენი პირველი პანელი არის სწორედ რეგიონული მედია, შემდეგ უკვე იქნება სწორედ ციფრული მაუწყებლობის პანელი, რომელზეც იქნება იმ პრობლემებზე საუბარი, რასაც თქვენსაც ყვებით, რასაც ყვებიან დედაქალაქშიც და საერთოდ რა პრობლემებიც ახლავს ამ პროცესს. ცოდნის პრობლემა ერთ-ერთი იყო, რომელზეც საუბრა, ცოდნის პრობლემა როგორც ხელისუფლებაში, რომელსაც აქვს ვალდებულება განახორციელოს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა, ისე მედიაში, რომელსაც მოუწევს გადავიდეს ციფრულ მაუწყებლობაზე და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერა, ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია სასწავლო პროგრამები, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით როგორ გავაკეთოთ ეს. Ყველა ტექნიკურ პრობლემას ჩვენ ასე თუ ისე გადავლახავთ, იმიტომ რომ დღეს არის ბევრად ღია მედია გარემო ვიდრე იყო წლების განმავლობაში, ამიტომ ეხლა მართლაც თავი გამო ეს არის პროფესიული კუთხით და დღეს ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ, რა კონკრეტულად რა პრობლემები გვაქვს პროფესიონალიზმის კუთხით, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი ნამუშევარი უფრო მეტად მისაღები იყოს ჩვენი საზოგადოების. დღეს ძალიან ბევრ პარტნიორთან ერთად, სხვა ფონდებთან, დონორებთან, მედიის წარმომადგენლებთან, მარეგულირებელი საბჭოს წარმომადგენლებთან ერთად შევიკრიბეთ, რომ სიღრმისეულად განვიხილოთ ეს საკითხები და დავსახოთ ის გზები, რომელიც დაეხმარება ქართულ მედიას კიდევ ერთხელ გადარჩეს, დაეხმარება ქართულ მედიას გახდეს კიდევ უფრო დამოუკიდებელი.